ჩემ ბავშვებაში სუნდანო პრო რატომ და მაინც და მაინც ფეგურზე მიმიყვანეს რატომ რაც იმიტომ რომ არაფერი არ იყო ომის დროსაც კი ქიას მხოვდი ამას ვიტყვით აი ეს ხოლო ალბათ საქართველოსში ხდება ეგეთი რაღაცეები და ბოლოს მე მგონი ესე კბილები ჩამოგცვდება წერი გამიტეცება და ესე და ესე ვიქნები თოდიში სულ best country georgia ქართველებს გაუმა მოგესალმებით ყველას Hi. Nostalgia Georgi Sartania da Romeo 50 Centeradze. Ai turme ra xteba 50-me, vaime Romi 50 romelia bijo. Me 15 toni. 50-me 15-ები. Da qualas urmesi madloba vits mogvilotsa miwaghtiet ert patara milestone. Milestone rogunda itkos kartulat Romi. Azeros. მოკლედ პატარა მიღწევა არის 1000 გამომწერი ყავს. უღურმესი მადლობა ყველა ვინც მოგწერა. დღეს სტუმარი ყავს რომი გაგვაცანი უცებ. ხო, დღეს ყავს სტუმარი ადამიანის სახელად ჯარჯი ჯარჯი შუქიაური ეს სტუმარი ამ სტუმარს როგორ მივაგენით, მოგიყვებით ახლა უცებ, სანამ ჯარჯი შემოგვერთდება. ჩვენ ერთგული მაყურებელი და ძალიან კარგი ადამიანი, მიხელ ჯოიშვილი. გაუმარჯოს. მოვიდა უკვე ჯარჯი. გაუმარჯოს. გაუმარჯოს, მოგესალმებით. ემოციებში ვარ და დილით აი მართლა ძალიან მაგარი ბრძოლა იყო, გამროტის ბრძოლას აღნიშნავ. რომელსაც გურამ ხუტათელაძე მოუგო. კი. მე ვიცოდი ეს ბიჭი ვინც იყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პოლონელი მეგობარი მყავს და მათგან ვიცოდი ამ ბიჭის, ესე იგი რაღაცა ზებუნებრივი ნიჭების შესახებ და გურამთან ცოტა მეკინდა პირველი ბრძოლა. თვითონ გურამსაც ჰქონდა გარკვეული რაღაც ბრძოლის შემდეგ კმაყოფილება საკუთარ თავზე, მაგრამ კიდევ ერთი ორჯერ სამჯერ უყურე მაგ ბრძოლას და დავწონდი რომ მართლა მსაჯები არ შეძლებს და გურამ ღირსდები. ჯარჯი, შენ პოლონურის გეცოდინება ცოტათი მაინც. კურვა. ჯარჯი, პირველი რიგში მე მიხეილ ჯიუშვილი მინდა მოვიკითხოთ შენთან ერთად. ნამდვილად, ძალიან მაგარი პიროვნება და პირველი დაგიწყდა. დიდი გულშემატკივარია მე თქვენ შესახებ არაფერი არ ვიცოდი. და მიხარია რომ პირველ რიგში გაგიცანით თქვენი პროექტი დარწმუნებულია წარმატებას მიაღწევს და მადლობა 10 ადამიანსაც რომ გადასცეს სწორი ინფორმაცია ეს გამრავლებადია სწორი ინფორმაცია ასევე როგორც ცუდი და მეც ვეცდები რომ ჩემ სამეგობროს თქვენ შესახებ მოუყვე და უფრო მეტი ფოლოვერი გამოწერი და რაც შეიძლება მეტი ყურება იმიტომ რომ ინფორმაცია თუ არ მიიღო ადამიანმა რა არის თქვა თუნდაც MMA UFC და MMA გონია სხვადასხვა აი ხალხში რა არის არა ერთაიგივე გონიათ ანუ UFC გონიათ სპორტი აიე UFC გონიათ სპორტი რა აი ხო მიხდი მაგის რაც არის სამწუხარო და ჩემთანაც რა მშობლები ვერებიან განა მარშალარტან რაღაცა UFC ვარჯიშო კიდაობაზე მიდიან, კიდაობაზე. ჯერ იყო ბოქსი, მე არ არის ბოქსი, მარტო ეს ბოქსი მოიცავს, მარტო ბოქსი არ არის და ნენა ნაბიჯ-ნაბიჯი. თვითონ ბავშვებიდან უკვე სწორი ინფორმაცია გადის ბავშვებში. ახაჩევი ჩხუბიც რას საკვირველია? იყო აი რასაც ქვია. დიდი იმამი რო ყავდათ MMA-ის იმამი, დიდი ნურმაგამედოვი მაგის თაომავობა. მართლა ამართლებს. ეს ადამიანი იყო ღირსეული ადამიანი. პირადად არ ვიცნობი, მაგრამ ძალიან ბევრი სიუჟეტი მაქვს ნანახი, როგორ მიდგომა, თუნდაც მამაშვილობა, აი როგორი მაგარი მამაშვილობა ჰქონდა ჰაბიბს და მამამის, ესე იგი. და მართლაც აი როგორი აი როგორც რუსებს აქვთ კარი, აი დასტოინი, აი რაღაცა დგომი, მიდგომა, თუნდაც ოპონენტის დაფასება. იქ მადლობა, იქ რაღაცა სოლიდარობის გამოცხადება, ჩახუტება. აი რაღაცა ძალიან კარგი კულტურა შექმნა ამ ადამიანმა კავკასიურ MMA-ში და მართლა ამართლებს ეს მიდგომა, აი რაციონალური სიმიგონებით
step by step რა რაც არის მუშაობს რა მეც ვცდილობ რომ მსგავსი რაღაც შევქმნა მეც ვცდილობ რომ ჩემი ოღონდე ჩემი წესებით ჩემი მიდგომებით და აი ამ ხალხის სოდნის გამოყენებით რომ დავაშენო რაღაცა არავითარი ახალი და ახალი ველოსიპედის მოგონებას არ ვიგულობ რომ ვცდილობ რომ განვავითარო ჩემებურად მithumetes amis gamotsdileba ase tu ise maqs gaviare tsai martsla ro igblian varsklobze iknebi adamiani marto imito ghivs vat chemis sotsklo ro im khaltan ertat gaviare me ragats vardishebi iki kho aramato vardishebi tskhovrobdi matan ertat AllStars aris rogoz didi ojakhi martsla tsentria es darbazi da chamodiodon saprangetidan misidan ikai telmsoplios garshem afrikidan kaukasiidan ai zalyan bevri bichebi chamodionen ro ragats esstavlat ik da me ak momitsia 3 tselis gatareba ai am darbashi da minda ro movakhmaro chemi tsodna gamotsdileba მოალ თაობას რასაკვირველია ცოტა სასაცილოც არის და როგორ დავიწყე ჯერ მეც შვილი მყავს მესამე შვილი შემეძინა ახლა და უფროსი არის 8 წელს ილოცავთ მართლა ორი სულ ორი დღეა სულ ორი დღის წინ შეეძინა ბიჭი ჯარჯის რა როიცოდეთ და ულოცავ კიდე ერთ ვაშკაცის შეძენას და ღირსეული ქართული გაგეზარდა ზმო აი ხარ ილოცავთ ზმო მადლობა და მოკლედ ესეთი სიტუაცია იყო ვცდილობდი რომ ჩემი შვილისთვის გამეკაფა გზა რადგან მე ცოტა გვიან დავიწყე შერეული ორთაბრძოლები და ტრავმები უფრო ძირითაც ტრავმები იყო და მე მივხვდი თავიდანვე რომ ჩემგან დიდი სპორტსმენი არ დადგებოდა და უკვე დავიწყე ფსიქოლოგიური თეორიული და პრაქტიკული შესწავლა თუნდაც ილეთების თუნდაც შესულების ტეიქდაუნი ყველაფრის აბსოლუტურად კი კრივი და ეს რესურსი რაც იყო ახლა ადრიასი ბონგი კაკაი რეზა აი და უამრავი მწვნელი კიდე ვინც ბრუნო კიდე აი კრეპლერია ბრაზილიელი ვინც ამზადებდა გუსტავსონს ლატიფს მანუას ძმეებს ეგენი ვიცი კი ხო ვიცით არა ანუ ხამზატი ახლა ამავალი ვარსკვლავი გურამი და კიდე ძალიან ბევრი ბიჭები არიან ვინც ახლა ვისაც ქართველი მაყურებელი არიცნობს იგივე ბრეივში მოჩხუბრები ბელატორში მოჩხუბრები და ეს დიდი სკოლა საქართველოს სამწუხაროდ არ არის ამის ბაზისი რომ აი ესეთი ინფორმაციის გაცვლა იყოს სხვადასხვა გიგაც იყო ჩამოსული კუხალაშვილი მოგიკითხავთ ფიგურებს თოკო იყო ქიმაძე ეხა ილიასთან არის თოფურიასთან და დიდ წარმატებებს უსურვებ. და ეს ყველაფერი ეს ყველაფერი კი ნამდვილად ძალიან ნიჭიერი ბიჭია და თავარია ეს გრეპლინგი სუ აი ეს ხოხვა ამას მაგას ვიზახი. ვიხოხოთ რაც შეიძლება მეტი და კორნორზე კუთხეზე ვიმუშაოთ, გალიასთან ვიმუშაოთ რაც შეიძლება აი რამაგარი დაცვა ხონდა ვახაჩეს რა მაგრად იდგა кейჯთან აი ამას უნდა სწავლა აი ამას უნდა აი კონტროლი პირველი რაც არის აი კონტროლი კი ბატონო ხელის გაქნევა დიდი ხელოვნება უნდა ყვავს კრმოკრივეები ყვავს ეხლა უკვე მოაიტაის მებზოლები მოაიტაის კულტურა არის საქართველოში კიკბოქსერები ყვავს ვიგაც სტენდის მოჩხუბარია მაგრამ ჩვენთან ჭირს მოჭიდავეები, რასაკვირველია რა, გენიალური მოჭიდავეები ხო, თუმცა რაც ვერასდროს აკვირდები, ჩვენ მებზოლებს უჭირთ, ჩვენ გუშინაც ვისაუბრეთ კუთხე. უჭირთ დაგდებულზე მეორე კონტროლი შენარჩუნო. თუნდაც რაი რეამბელის გამოყენება, აი მე არ მინახია რომ ვიღაცა ეს აი მუცელზე წვივის დაბიჯებით მეორე მხარეს გასული. ხო, არ მინახავს. აი არა და ელემენტარული გარდაფესია, ხო? ელემენტარული იქ არის ეს რაღაცა ფიზიკის და ანატომიის დონეზე დაშლა. მიშა თეითმა გააკეთა დღეს ეგ იდეალურად თუ დააკვირდი მეორე რაუნდში. აი მენა იდეალურად სლაისი გაუკეთა რა, მაგრაძან. არ მე მახაჩევმა საერთოდ რო ჩაი ისა მოისესმა მახაჩევი რო ჩაიყვანა ის გამიკვირდა მე, მაგრამ მე ზემოთ
პირიქით ზემოთ გამოუტრიალა და ზემოთ იყო და კი, რა თქმა უნდა, კარგად მიშო. და ის მე იმას ვამოწ ბოდიში სკანს არ წავიქ. ზურგიდან როგორ ოსტატურად გადმოიტრიალა, რაც იმან კი ბატონო ვერ შეკრა, ვერ ჩაკეტა, მაგრამ აი კისლის იმას თუ და როგორ ჩამოასრიალა რა. ამიტომ დიდი ოსტატობა კიდევა. კი. და აი მომენტებში გაქვს რაღაცა საოცარი ისა ინტელექტი, საბძოლო IQ აქვს ძალიან მაღალი, მაგბიც რო აკვირდები სტენდისგან და მუხლით მუშაობს კიდე იდეალურად. ყველა მომენტში რამდენიმეჯერ ხარიც გამოიყენა მოკლე დარტყმები, ჩაქუჩები გომიდან, რომ შეაწუხოს. ისიც აღსანიშნავია თან, რომ მაგალითად ეხა ბოქსში შეიძლება 20 წელსაც უკვე იმდენად სრულყოფილი ბოქსიორი იყო, რომ ვერამიერ გჯობნდეს, მაგრამ ამ სპორტში ეგეთი რაღაცა ძალიან იშვიათია. ფაქტიურად ახდება ერთი ჯონ ჯონსის შემთხვევა მახსენდება, თორემ მეტი არ შანსი არა, ამას იმდენი ხანი ჭირდება და იმდენი მოთმინება ჭირდება, რომ ყველაფერი კარგად ცოცოტა მაინც იცოდე. კი. არ გამოდის უცებ რა. ჩარჯი შენ სადა ხარ ხა ფიზიკურად? ქარელის რაიონის სოფელი სამწევრისი. ძალიან პატარა სოფელია. ძალიან მაგარი ორი მდინარე ჩამოდის მოკლედ. ბუნება, ზემოთ ტყე და ორი უძველესი სალოცავი დგას, მე-7 საუკუნის ერთ-ერთი მცხეთის ჯვრის ანალოგი. არ არის ეს სოფელი ცნობილია, უფრო ძველ წყაროებში მოხსენებული. და ზაზა ფანასკერტელის დიდი ციხესიმაგრე დგას, პლუს ტურისტულათაც საინტერესოა. ბუნება იდეალურია, შანგბადი. და დარბაზი სადაც გვაქვს, ჩვენ ესეც მთაზე დგას. ძალიან ის შემაღლებულ ადგილზე მთელ სოფელს უყურებს ზემოდან. და აი, რასაც ქვია, რომ ჩაისუნთქავ, აი ჟანგბადი და ენერგია ყველაფერი ტვინი იხსნება რა. ჩვენ გავდივართ ხოლმე. თბილისიდან რამდენი კილომეტრი არის? 100 კილომეტრიც არა. ახლოს არის. კი. 10 კილომეტრიც არა და მოკლედ ძალიან საინტერესოა, როგორც თუნდაც მარკეტინგის კუთხით ეს სოფელი, ან მებზოლი ჩამოვა დაუშვა, თუნდა იყოს ესეთი რაღაცები ამ რეგიონში. მე მივესალმები, რომ თუნდაც ძალიან ბევრი მსურველი იქნება. უცხოელი სპორტსმენის, რომ ესეთი გარემო, თუნდაც სოფლის პროდუქცია, ყველაფერი ჯანსაღს რომ მიიღებს და პლუს თუ შევთავაზებთ კარგ დარბას, ქვეყნის ეკონომიკისთვისაც ძალიან კარგი იქნება, თვითონ რეგიონის განვითარებასაც ხელშეუწყობს. სამწუხაროდ რეგიონის განვითარებასაც მახარ. აი ეს უნდა დაინტერესდეს ვიღაც, მაგრამ და აქ ჩვენთან სამწუხაროდ ჭირს რა, აი ცი როგორია ეროვნულად მოაზროვნე ბიზნესმენების, თუნდაც პოლიტიკოსების აქტივობა. აი მსგავს თემებში ვერ ხედავენ მომავალს. არა და ამით ძალი ამერიკა, თუნდაც ევროპა, აი ისეთი ქვეყნები ხო ამით ძალიან დიდ ფულსაც შეულობენ და კარგადაც იყენებენ. ჩვენთან ცოტა ეს კულტურა არ არის რა განვითარებული. ო ჯერჯერ მინარა. ნაბიჯ განვითარდება, იმედი მაქვს. ჯერჯი, მოდი ახლა იმაზე ვილაპარაკოთ, მაშინ შენ როგორ, ну, ცოტა უფრო მეტად მოგვიღე გააცანი უფრო უკეთესად, მე უფრო მეტი რაღაცები ვიცი შენ და მინდა რომ ხალხმას გაიგოს ცოტა მეტი და მეორე კიდე მაინტერესებს ამ თუთას ის პროექტი დეტალურად რო აუხსნა ხალხს, როგორ აკეთდება, რისთვის კეთდება, როგორ კეთდება, რა არის საჭირო, თუ ვინმე გეხმარება. მაგასაც მივალ, არ ვიჩქაროთ. მოდი ჯარჯი, შენ უფრო გაგვაცარი აი შენ როგორ შეგიყვარდა ეს ხელოვნება, რასაც უძახიან MMA-ს და ხო, უფრო აი შენ ფესვები დავიწყოთ და მე მივიდეთ იმ პროექტამდე. ბავშვობიდან სპორტში ვიყავ ჩართული, ჯერ აი ჩემ ბავშვობაში სულნან უფრო რატომ და მაინც და მაინც ფეხბურთზე მიყვანეს, რატომღაც, იმიტომ რომ სხვა არაფერი არ იყო. და აი მართლა სულ მაგ დღეს რასაც ვქვია წევლი, რომ რა მინდო და მე ფეხბურთს. მალევე რასაკვირველია, გადავედი ფიტნესი უფრო პოპულარული იყო, გადავედი ძლევოსნობაზე, უფრო ფიზიკურ განვითარებას, ხეულის განვითარებაზე. მქონდა საკუთარი ტრენაჟორების დარბაზი 2008-ში, ომის დროს დაუკეტე. პატარა ახალგაზრდა ბიჭი ვიყავ, შემიძლია ესე ვთქვა, რომ
ღედაღამე დარბაზში ცხოვრობდი, რასაც ქვია. ორი ლარი ღირდა ჩემთან ვარჯიში, აი დღიური ვარჯიში და ორი ლარი და აი რამდენი ადამიანი მოვიდეს თან ძალიან ისეთ უბაში. უფრო ლოტობა და ის იყო პოპულარული. ჯოს. მოკლედ თან ძალიან დიდი ქირა ქონდა იმ დროისთვის $200 ვიხდით პარჩი და ფიზიკურად შეუძლებელი იყო ანუ ჩემი მოგება რომ დავითვალე მარტო იყო ყובה ანუ სხვა მოგება არ მქონდა მე ის ომაც იმოქმედა ომის დროსაც კი ქირას მხოვდნენ ამას ვიტყვით აი ეს ხოლმე ალბათ საქართველოსში ხდება ეგეთი რაღაცეები ომის დროსაც ქირა მომთხოვეს ამოდენიმე თვე დაკეტილი იყო დარბაზზე ისეც ალაპარჯიშისთვის და ქირას თხოვდნენ, მოკლედ დავკეტე და დარბაზი გავყიდე იქით აქეთ. მე გადავედი მე თვითონ ვაზის უბანში ავტო და დათოა ბურჯანაძე ამგონ ავტო კიკბოქსინგზე დავდიოდი რამოდენიმე ხანი. მე მომიწია სოფელში წასვლა მთაში. იქ რასაკვირველია, სულ ვარჯიში ვიყავი, მაგრამ როგორც ასეთი რომ მემუშავა ჩემთავზე და რაღაცა კარიერაზე მეზრუნა არ იყო მაგის საშუალება. მე შაფაროსნებთან ვიყავი, ერთობლივად გავაკეთეთ ქართული საბრძოლო ხელოვნება შაფაროსნები, ბევრმა იცის. ერთობლივად გავაკეთეთ რამოდენიმე პროექტი, უფრო შოუს ეფექტებზე ვმუშაობდით, უფრო თეატრალიზებული წარმოდგენა იყო, მე მომწავედი ევროპაში და პირველი სკოლა იყო ესეთი უბანია სტოკჰოლმში, კრიმინალური უბანია, ძალიან ფიქტია ესე ქვია. და იქ გადავეყარენ, უფასო დარბაზი იყო რა, უფასო დავარჩენენ, საუნაც ჰქონდა და კრივი იყო, მარტო კრივი. და ბაირამა წარმოშობით თურქი, რომელმაც გაზარდა ძმები ტეიმურები, ესე თაფლიან ჯამში ჩავარდი ეგრევე რა და ბაირამასთან ვივარჩი რამოდენიმე ხანი და მარტო კრივი არ იყო რა, მივხვდი რომ აი ჭიდაობა მიყვარდა ძალიან, ჭიდაობდით ახლა უბანში სოფელში მდინარის პირას და ჭიდაობა რაღაცა რო გამიგდის გეიმედება რომ აი ესეც რაღაცა შენია თან ფიზიკურმა ძალამ შემიწყო ხელი, იმიტომ რომ ძიმე წონებზე მუშაობდი, 140 კილო მქონდა ჟიმზე და აწეული 71 კილო ვიყავი და ეს არ იყო მაშინ 18 წელს ასაკში პატარა წონა. ასე რომ ფიზიკური ძალა ხელს მიწყობდა, მჭირდებოდა ტექნიკა და განვითარება. ცოტა სტენდი ვისწავლე ასე თუ ისე და მე მირჩიეს რომ აი AllStars-იაო. მე გურამს არ ვიცნობი საერთოდ მაშინ და მივედით მე და ჩემი მეგობარი მინდიას მოვიკითხავ. არაპროფესიონალი ბოქსიორია, მოკრივია და მივედით AllStars-ში. იმას უფრო ბოდიბილდინგი აინტერესებს დღეს და მართლა კარგ ფორმაშია. გადავედი AllStars-ში და მე როგორც კი პირველი ვარჯიში იყო მოაიტარე. დავიწყე როგორი ყურება, აი ყველა მოძრაობას ვაკვირდები და ერთ-ერთი მწნელია, დახვარე მწნელია და მოვიდა და შენო მაგრად ისწავლიო. რატომ ეთქიდა? აკვირდები. ხო, აი ძალიან დიდი რაღაცაა, რომ დაკვირვება ყველა მოძრაობას, ყველა აი ფეხის ბრუნვას, მხრის ჩავარდნას, აბსოლუტურად ყველაფერს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. და ესე მოხდი AllStars-ში, თავიდან ბიგინერში ვიყავი, მე ტრავმები მივიღე, 4 ნეკნი გამიტეხეს კრივი სპარინგზე. სპარინგზე უფრო მე არ ვიცოდი სად შევყავი თავი რა, დაგდოთ. თან აბსოლუტური იყო იქ და ესე ბრიტანელი წვრთნელი იყო ჩამოსული, რამდენიმე თვე იმუშავა AllStars-ში. რაღაც ტურნირისთვის ამზადებდა თუ რაღაც კონტრაქტებისთვის ბიჭებს და ყველა იყო მონდომებული, ზოგი პოლონეთიდან იყო ჩამოსული, ზოგი იქიდან, ზოგი აი თელ თითქმის სოფლიო და ვისაც აი თვითონთან უნდა მუშაობა და ძიმეწონიანი მითუმეტეს იქ სპარინგებზე და იმაზე პარტნიორებს იცი არ აკავს შენ ერთი პარტნიორი, ძალიან მაგარი მიდგომა აქვს რა, წონას ყველაფერსა თავდაჯერებლობისთვის ძალიან კარგია, უბრალოდ გავაბრაზე და ორი ჰუკი გამიტარა ესე იგი და ამიტომ 4 ნეკნის ნაკლები. თამუშავდი მშენებლობას. დილის 7 საათიდან დღის 4 საათ 4:30-მდე და
კონტრაქტი არ მქონდა რომ ან შებულება სამედიცინო რაღაც მომეთხოვა, აი გათხილი ლეკნები დავდიოდი, აი გაჭიგებული, აი ეკონა პოლის ჯოხი გაქო ზურშიო რა. და ესე დავდიოდი სამსახურში. მორჩი თუ არა რასაკვირველია რევანშის დიდი სურვილი, განვითარების დიდი სურვილი, ფიქრი ყველაფრისთვის რომ მქონდა და დაუბრუნდი მალევე AllStars, მერე უკვე ოღონ თავიდან ეგრევე დიდ ჰაი გრუპში შევედი, მაგარი მოკრივესავით და ეგრევე გამაგდეს. აი სხვათა შორის ბოდიში გაწყვეტინები, აი ეგრე იციან მოკრივებმა რა, დანდობა არ იციან. ბოქსიორი, ერთადერთი სპორტსმენები არიან ბოქსიორები, ვინც ვიცი, ვისთანაც მაგაცებს მყავს ძალიან ახლო პროფესიონალი მოკრივე, მაგასთან ნასპარინგებიც ვარ ბებჯე. რაცა უნდა შეეძლო დანდობა არ გამოსდით დანდობა რა. ო ნუ იმას აქვს ახლა მე გაუგე რატომაც, იმიტომ რომ ის რომ შემოდის აი აქ იქ იმათ რამდენი უნდა ეკნე, არაფერი დიდი წონა არ უნდა რეალურად, მაგრამ რო ახლა აი ამ პოზიციაზე როცა გახსნილი გაქვს. ხო, თუ გაიხსენით რა არა გაქვს დამთავრებულია და მე 1-2-ზე დამიჭირა. 1-2-ზე დამიჭირა და აი ბამ აი ეგ იყო. მაგიტომაც გიო თუ ნახე თუ გახსოვს გოგას და ჩემი პოლო ესე ქუჩაში რო ვისპარინგეთ, ხელები არ ამიწევია მეთქი რაღაცა ჩამ დავიწყე ბიგინერიდან, მე დღეში აი სამსახურის მე მოდიოდი, გურამა მე გურამი გავიცანი და ძალიან აი დამეხმარა ბევრ რაღაცაში, რომ აი როგორ უნდა მეჭამა თუნდა წყება, როგორ უნდა მევარჩა, სად უნდა მე რო საფად განვითარებულიყავი და ძიმე სამუშაოს მე ხა შენებლობაზე მუშაობა ადვილი არ არის, თან კრევაზე რივნინგზე მუშაობდი. Demolition, რივნინგი შვედურად არის. Demolition. ის გამახსენდა რა ქვია, overim არ ქვია demolition მე. კი. აა. ხმად მე მუშაობდი. ეც. ხო რა. გიზიარე. Buongiorno. სამ 4 ვარჯიშს რჩებოდი. მივდიოდი ღამე, ძალიან გვიან მივდიოდი სახლში. ერთადერთი სტრაფვა და ლანჩში ბოქსები დავდიოდი, ჩემი ლანჩი ბოქსებით მოძრაოდი და ვიტამინების პაკეტი. აა ენერგია მქონოდა რა. აა მინომჟავებით. კი, ძალიან ძნელი ხა, როცა აქ ოჯახი ყავს პლუს შენ მარტო სპორტულ კარიერაზე ვერ იფიქრე ფიზიკურად. აა და გადავედი მიდლ გრუპში. იქ ძალიან მაგარი სპარინგ პარტნიორები ყავდა, ძალიან უკვე მაგარი ცნელები და განსხვავებული ვარჯიშები და დამწყებთათვის იყო ცოტა სხვა სპეციფიკა, აი მარტივი ლეთების სწავლა, დგომის სწავლა, 1-2 jab, step back, აი როგორც არის. შაბათობით იყო 12 რაუნდიანი სპარინგები ხო მუაიტაიში ბოქსში და კიკბოქსინგში. რო ჩამოვიდა მე ბონგი, მისტერ ბონგ, ესე ვეძახდით, გვარი სამწუხაროდ არის ძალიან ტაილანდელია, ძალიან დიდი გვარი ეკება ალბათ. რომ ცოტა ერიტყვი, ხო. და მივეწები რასაც ქვია ამ ბონგს, რა, ყველა ვარდისე. მაგარი ტრენერები არიან ტაილანდელები ძალიან რა. აი დამწყებთა ვარჯიშებზეც მიდიოდი, როცა ბონგის ვარჯიშები იყო ხოლმე რა, დამწყებთათვის. იქაც ვიყავ, იმიტომ რომ მაინც ისწავლიდი იმისგან რაღაცას რა, აი მე ლაპებზეც ვეხვეწებოდით ხოლმე, იმიტომ რომ მაგასთან ფასიანი იყო. ან მარტო კონტრაქტორები დგებოდნენ ლაპებს. ისე სანამ დამავიწყდება ეხა გამახსენდა და არ მინდა რომ ეს დამავიწყდეს ბარბოსა ჭიკაძეს ბრძოლაზე, რას ფიქრო? ოო. ორი ცელი. რა შემიძლია, ბარბოსა ძალიან გამოცდილი მებრძოლია, თუმცა ამ ბოლო დროს ძალიან ცუდად აქვს საქმე, ის ყველა ბრძოლა წააგო. ჭიკაძე კიდე აი ენერგეტიკულად არის მსა, ფსიქოლოგიურად აი ძალიან დიდი მნიშვნელობა. თუმცა ხშირ შემთხვევაში ხდება, რომ ეს ბუმერანგივით ტრიალდება განწყობა. თხილად უნდა იყოს ჭიკაძე აუცილებლად, კიდე ორივე დგომის მოჩხუბარია. მაინც ვფიქრობ, რომ გიგასუსტი რგოლი ჭიდაობა არის, თუმცა მეჭონებარო განვითარდება. ბარბოსა არა მაინც უჭიდავეც არის რა. ხო, მაგრამ ტეიკდაუნზე არ წავა ის. აი ხა კონორმა რა უთხრა დასტინს,
ვინც პირველი შევიდესო იმაშიო, პარტერშიო თუ ჩაყანაშიო, იმისო, იმისო რა და აი ამ ბრძოლაში ამ ბრძოლაში ხა ბარბოსა რომელი ისა ესე უქნეს. ხო, არც ბარბოსა შევა და არც გიგა არა პირებს, მაგრამ თუ დიდი ხანი იდგნენ, რა თქმა უნდა, ალბათ შეიძლება იყოს მომენტი, რომ რომელიმე შევიდეს, იმიტომ რომ აი გიგა რო არ შევა, მე თვითონ გიგა არ შევა. მე რა თქვი ცი, მე ჩემი აზრით გიგა არ უნდა დაუდგეს ორთოდოქს, მე მარჯვენის სტოიკაში არ უნდა დაუდგეს ვაფშე, იმიტომ რომ იმას სუიჩ კიკი აქვს სასწაულის სტრაფი სასწაული და მეორეც ან უნდა დისტანცია ძალიან შორს უნდა დაუდგეს და მემარცხენედან და იმუშაოს თავის მარცხენა ლეკი იმით კიკით ან ბოქსის დისტანციაზე უნდა დაუდგეს რა. ანუ იმიტომ რომ იმას ხელებში ისე დიდი დარტყმა არ აქვს და გიგა ხელი კარგად ხუნს რა. ყველაზე ჩემი აზრით ყველაზე მართებული ტაქტიკა ეგ იქნება რა. ესე იგი მე ფიქრობ მაინც რომ გიგა მოიგებს 70% დარწმუნებული ვარ. ა ყველა ესე ფიქრობს. 70% დარწმუნებული ვარ გიგა მოუგებს. მოუგებს კიდევ იმით მოუგებს რომ აი ქართულ კავკასიური ზუსტად აი რაც აღინიშნა დღეს კომენტატორებმა რაც აღნიშნეს აი ჩვენ ხალხს რაღაცა სხვა ძალა აქვს რა მაინც რა რაღაცა სხვა შემართება ჩვენს უკან საქართველოს რო დგას ეს უკვე დიდი პასუხისგებლობა მე სულ მაგას ფიქრობდი რომ შენს უკან ჩვენ თავს ყველა საუბრობს საკუთარ თავთან გადის თუნდაც პარინზე გადის ნებისმე შეჯიბრდებო ჩემს უკან ჩემი ოჯახი დგას და ეს ფესვი მაძლიერებს რა ალბათ ეს იქნება გადამწყვეტი საპირწონეთ ბრძოლის კიდევ იმისა რომ გიგას ძალიან კარგი დგომი აქვს და ძალიან მაგარ ფორმაშიც არის რა. ეი არ მაგარია გიგა ძალიან მაგარია რა. ახლა დგომში მე მგონი მაგ კატეგორიაში ბარბოზას თუ მოუგო უკვე ფაქტურად ეჭვი 2000-ზე აღარ არსებობს რო საუკეთესო დგომში იმენა დგომში MMA strikingში ვინ ახლა უცებ და ისე სხვათა შორის გამროტმა თქვა რომ ისლამი მომეცითო და ეგ იქნება რაღაც სასწაულია რა. ო ეგ ძალიან სასწაული იქნება და არ ვიცი ვინ იქნება ფავორიტი, მაგრამ აი მაგ ბრძოლაზე ძმაო მე ვზივარ პირველ რიგში რა, ეგ იქნება რაღაც სასწაული. ვერ მოუგებს გამროტი ისლამს. არა, ნუ არ ვიცი ვინ მოიგებს, მაგარი ბრძოლა იქნება, რა თქმა უნდა მე მიჩნია. გურამი დაბრუნდეს და ჯამთელად იყოს და საერთოდ არ მაინტერესებს არც შენი ისლამი და არც გამროტი. გურამს ველოდები ყველაზე ისე გულით, მაგრამ ეხა რახან ეხლა დასრულდა ეს fight night-ი, გამროტი და ისლამი ძალიან ცერი. გურამს ველოდებით ოქტაგონშიც და აქაც ველოდებით. ბოლოს მე მგონი ესე კბილები ჩამოგცვიდება, წერი გამიტეცება და ესე და ესე ვიქნები ტოდიში სულ, იმიტომ რომ იკითხეს რამოდენიმე დღეც მაცადე თუ არა. ხო რა. ფატაშორის აი მე მუშაობდი რამოდენიმე ხანი ადმინად MMA ჯორჯი ესეთი მე Facebook გვერდი ქონდა, მე წაგვიშალე ძალიან მაგარი მუშა გვერდი, მე წაგვიშალე, მე დაგვიჭყდა გული. სანამ იმ ფოლოვერებს და გამომწერებს დააბრუნებ და იმ ხელა რეიტინგს დაიბრუნებ. ჯოჯო კეთია და ერთ-ერთი ინტერვიუ იყო გიგასი გურამის ინტერვიუ იყო ერთ-ერთი, თუ გახსოვთ შეიძლება ხეს ნანახი გქონდეთ AllStars-ში რო საუბრობთ იქ ბილალი და კიდე სივან ჭიდაობენ რაღაცა ძალიან მაგარი თავის ისტორიას წერა გურამი, თუ გახსოვთ ნანახი მე ჩემი ჩაწერილი ინტერვიუა ვეხვეწები ყოველდღე ერთად ვიყავდი გურამს ვეხვეწებოდი რა რომ მეთქია მოსკე ხეცე ერთი ინტერვიუ გაგიცნო მაშინ ბრეივში ჩმოვდა ანუ რაღაცა ხალხ გასაცავებო ხო რა იმიტომ რომ ძალიან დიდი პოტენციალია აი საქამრებიჭია რა აი ყველაფერი მაგარია გურამს ბიჭო როგორი ფლექსიბული არის გავგიზდი რა პირველ ჩხუნზე რომ ნახე მაგარი ის არის რა როგორი ფლექსიბული არის ძალიან მოქნილია რა მინა მოსტრი ფეხს ფეხს აი მაშირუა რა ჩასული როა ფეხში იქიდან შეუძლია ფეხი დაარტყას და სახი რაღაცა სასწაული მუხრი აი ჭიდაობა ძალიან მაგარია ეგ სამბოსა ჭიდაობდა რუსეთში მე შვედეთში მაგის ხურება ძალიან ძიმია
ძალიან მაგარი გამოგივათ გურამთან, იმიტომ რომ მე ბევრი რაღაც აქვს მოყოლული ჩემზე და არ მინდა გავამხილოს ინას. ძართული გზა გაიარა. ძალიან ტკივილები საერთოდ. ხო და თან ახლა შენ თვითონაც ხედავ, აქ ეს ინტერვიუ არაა, ჩვენ აქ ნებისმიერ ჩვენს ვიდეოს რო გადახედო ბიჭებთან, ახლა კი ზოგჯერ არის კითხვა პასუხის სისტემა, მაგრამ რეალურად ჩვენ უბრალოდ ვზივარ და ვსაუბრობთ. მადლობა ფილიქით რომ შემოგვიერთდი ჯარჯი ძმა, რას ლაპარაკო. ჩვენ აქ ჩვენ ყველა ერთ საქმეს ვემსახურებ, ნუ ყოველ შემთხვევაში უნდა ვემსახურებოდეთ ერთ საქმეს, მეც, შენც, ილიკოს და ფრიდონის და პავლეს და პეტრეს, ხო, ყველა აბსოლუტურად, ვინცაც რაღაცა აქვს, ხელი მიუწვდება ქართულ MMA-ზე, იმენა ქართულ MMA-ზე. ლაპარაკი. აი ყველა უნდა დავგეთ, ანუ ერთი საქმეა და გვინდა რომ გავაუმჯობესოთ, ხო? ეგრე უნდა იყოს, ეგ არის სურვილი და მიზანსტრაფვა რა. აი მაგის საპასუხოდ, აი ესეთი ჩამომშეხედულება ჩამომიყალიბდა, რომ ქართველი მებრძოლები ცდილობენ გაიქცნენ საქართველოდან და იმაზე არავინ არ ფიქრობს, რომ აქ შეიქმნას ბაზისი. აქ გაიზარდონ. აქ მოხდეს ჩამოყალიბება. თუ დაღესტანმა შეძლო აი ამ პატარა ქვეყანა, თუ დაღესტანმა შეძლო აი ამ ხელა სკოლის შექმნა, დაღესტნული სკოლა უკვე სოფლიო მისის და იხვეწებიან, რომ იქ თავარია ცხვირის შექმნა. ხო, ჩვენ აი ამდენი თუნდაც მოჭიდავ იყოს, ამდენი ნელები არიან, ბაზა არის, მაგრამ აი ამის ერთად შეკრა არ არის. როგორც ახლა იწვევენ იქ, თუ იწვევენ მაგალითად ტაილანდიდან, ბრიტანეთიდან, იქიდან მწვნელებს, ყავთ თავისი ბაზა მწვნელებს. ჩვენ რატო არ შეგვიძლია რომ მსგავსი სისტემა შევქმნათ? ამაზე კითხები მიჩნდა მარტივი ბიუჯეტიდან რა. სამაგიეროდ ეს შექმნის ძალიან დიდ რაღაცას. მოზარდი თაობა, ახალი თაობა რო დააკვირდება აი ამ მოძრაობას. ჯერ სპორტსმენებს გულები აქვს გატეხილი, მე ბევრ სპორტსმენთან მაქვს შეხება და გული აქვს ყველას გატეხილი. აი თუნდაც ფინანსური პრობლემები, ყველას მუშაობენ, დროები არ არის. არ ცხოვრობ ჩვენ სპორტულად რა საქართველოში. ახლა მე ვიზე რა ვთქვა, ხო, მე მუშაობ ხა ამ შენობაზე, ხან საკუთარი მეურნეობა აქვს სოფელში და ვერ ვახერხე. ერთადერთი ვახერხე ბავშვებს, გადავწე ის და იმათან ერთად ვარჯიშობ. იმათან ერთად რა უნდა მე ფიზიკურად პარტნიორები არ მყავს. და ვცდილობ რომ აუხსნა თავის ჭალეთვით. აუხსნა იმათ ტვინებს, პატარა ტვინებში რომ ჩავიდეს ნელ-ნელა, წვეთ-წვეთ. და ხუთი თვეა რაც მუშაობ. ჩემი პრინციპი არის ესეთი. ყოველ დღე ამუშავე. ყოველ დღე ამუშავე და კვირა დღეს დაისვენონ, ინფორმაცია გადახარშონ და მოვიდნენ დამოხტულები. ბავშვი არ იღლება. სულ აღგენა სწრაფად ხდება ბავშვის. კი ბატონო. აღენა ძალიან სწრაფად ხდება, ხა აქ არც ძიმე დარტყმები აქვს, არც არაფერი არ აქვს ბავშვებს და აქედან გამომდინარე ტრამვების ალბათობა ძალიან მარტივია. მეორე ეტაპი არის ფიზიკური მომზადება. ფიზიკურები გვაქვს თითქმის ყველა ვარდიშის შემდეგ დროებზე ათვლილი ფიზიკურები. თავიდან მუშაობდით ეზოში, რამდენი ბავშვი ყავდა და მე იმას გავაგზავნე ისტორიას, რომ ჩემ შვილისთვის მომავალი მინდოდა. მინდოდა რომ იმ გარემოში, რა გარემოს მე დამხვდა, სამწუხაროდ ნარკომანი აღარ ისება, არც კანონით, არც იმით, არც ამით და განვითარდა რაღაცა სასწაულო. ყველაფერს სულცხო ჩვენ მალე ვსწავლობ და მალე ვითვისებ, საერთოდ ეს კომპლიკაციის სენი. და ბავშვები თამაშობდნენ და ხარ მინდა უბანი არ არის დავაფასო. სატირალია და იმ დომეცინება ბუდიში. გახრეტილი ბოთლი. ბაძავდნენ ალბათ უფროს თაობას. ო. აქვე რომელიღაც სოფელში, არ მინდა რა ისე სოფელი და აქვე რა ჩემს გარშემო თამაშობდნენ ბავშვები გახრეტილი ბოთლი, თვითონ მეწეოდნენ მოსაცებს. აუ ეგ რა არის? ბავშვობაში მახსოვს სადარბაზოებში, თბილისშიც, წყნეში. ბაიანები. ისა ხო, ისა სპლიცები რო ეყარაჩი. მეც მახსოვს, მე 90-იანების მსხვერპლი ვარ. ნო. მაგრამ ეხლა, როდესაც ინფორმაციის საშუალება არის, როდესაც აი ყველაფრის საშუალება იმისა, რომ ჩვენ
გადავცეთ ჩვენს შემდგომ თაობას კარგი ინფორმაცია, სწორი ინფორმაცია. თუ ტელეფონს მივცევთ, იმ ტელეფონშიც კარგი და დადებითი ვეძებოთ. ტექნიკა განვითარდა შენ, რატომ იყვები ცუც, ხო? დაყევი იმ კარგს და იმ კარგში მიბაძე. თუნდაც ევროპას, თუნდაც ამერ ნებისმიერს, თუნდაც ტაილანდს კარგში მიბაძე. ჩვენ ვიცდახარ როგორ ცხოვრობ ტაილანდი თუნდაც, მაგრამ მე ო ჩემებურები რო ჩადიოდნენ იქ, იქ იმისთვის არ ჩადიოდნენ, ჩადიოდნენ ვარჯიშისთვის და იღებდნენ იმ კვალიფიკაციას, რისთვისაც ჩადიოდნენ. ამიტომ დავიწყე, მოკლედ ეზოში ვარჯიშები დავიწყე. დავიწყეთ უბანში, მოკლედ მე ვიდეოსაც ჩაგიყრით. ჩემ დიდი ეზო მაქვს, მწვანე დაფარული და მეზობლის ბავშვი ჩამოვიდა. ჩემ შვილს არ იცნობდა არამი სამეზობლო, პირდაპირ ევროპიდან წამოვედი სოფელში. ვაჭიდავე. ეხა რამხელა არის? 8 წელს არის ეხლა. 3-3 თვით ჩამომყავდა ხომ? AllStars-ში დამყავდა ხოლმე და იქ აი ამ ყველაფერს რო უყურებდა, თვითონაც ძალიან დიდი სურვილი გაუჩნდა, რომ მეძოლი თანხა ფსიქოლოგიურად მე სახში რო მოვდიოდი სამსახურიდან, პირველი რა უნდა მექნა, ან პარკში დამყავდა, იქ ვარიც შევდი, აბა ის აზიდვების ის და ნენა შევაყვარე. და აქ მე მეზობლის ბავშვები გადმოვიდნენ რაღაცა რაღაცა, მე ამათ ვაჭიდავდი ერთმანეთში, მოკლედ ნენელა, რა თან რემონტში ვიყავი, რომ ჩამოდი სახლის დანგრეული დავხვდა რა ფაქტიურად ნოლიდან ამაში. და შემდეგ ტატამი წარმოდგენაშიც არისო მეტალახზე, მქონდა დაბადების დღეებზე ჩუქნინდი ხოლმე ბოქსი კრივის ხელთათმანებს ბავშვებს. ისაც დაბადების დღე ჰქონდა. რო ჩამიواردებოდა მომენტი, ხან იმას ვაჩვენებდი, ხან ამ ტელეფონში რა იმ დროის პირობებში. მე რა დავიწყეთ მოკლედ სადღაც ახალი წლის წინა დღეებში, ესე 20 დეკემბრიდან გრუშა რაღაცები გვაჩუქეს და დავიწყეთ მეტალახზე კრივი. ეს უკვე საქართველოსი ამბობ, ხო? მან აა მეზობლის ბავშვები რა, კრივი 1-2 მოაიტაის რაღაცა მე მაგ ვიდეოსაც მოგაცდი დაახლოებით აზიდვები და ნენელა რომ რაღაცა ცოდნოდაც სანამ ან ტატამს ვიყიდი თან რაღაცას. მე შემოგწირეს 500 ლარი ჩვენი სოფლელია, ძალიან კარგი პიროვნება, მაისურებიც ამ ადამიანზე დაგვიმზადა. შემოგწირა, მშობლებმაც ააგროვეს და ვიყიდეთ ყველაზე იაფიანი ტატა. კვადრატი ის 35 ლარი და ვიყიდეთ ეს ტატამი და უკვე ბავშვები გადავიდნენ კედლებზე ავაკარით, რაღაცა ზოგი მაღაზიებიდან გუკები წამოვიღეთ, რაღაცა პლეოპლასტები მივაკარით, რომ სირბილეები ჩემი ზანი რაც არის, რომ აღმშაო კედელს, კედელზე, სულ კედელზე და ტატამს. და დავიწყეთ ეს. You tune into the Cartwellians on the Fight Hard Podcast.